ლურჯი ვეშაპი. ლურჯი ვეშაპი ტანად ყველაზე დიდი ცხოველია. მისი სხეულის სიგრძე 33 მეტრია, ხოლო მასა 150 ტონას აღემატება. ვეშაპს მხედველობა და ყნოსვა ძალიან დაქვეითებული აქვს და შესაბამისად არც გემოვნებით გამოირჩევა. თუმცა კარგად განვითარებული სმენა აქვს და სწორედ ეს უნარი ეხმარება მას საკვების მოპოვებაში. ცისფერი ვეშაპი იკვებება პლანქტონით, იშვიათად უფრო დიდი კიბოსნაირებით, პატარა თევზებით და ცეფალოპოდებით. ძირითადად გამოყოფენ ცისფერი ვეშაპის სამქვე სახეობას. ჩრდილოეთი, სამხრეთი და ჯუჯა, რომელიც ზომით და აგებულებით უმნიშვნელოდ განსხვავდება სხვა სახეობის ლურჯი ვეშაპისაგან. ვეშაპები ძირითადად მარტო რჩებიან, იშვიათად მცირე ჯგუფებთან ერთად. მაკეობა 11 თვემდე გრძელდება. ყოველ 2-3 წელიწადში დედალი შობს ერთ ნაშიერს, რომლის სიგრძე 6-დან 8 მეტრამდე, მასა კი 2-3 ტონამდე აღწევს. არსებობს არაერთგვაროვანი შეფასება ცისფერი ვეშაპის სიცოცხლის ხანგრძლივობასთან დაკავშირებით. სხვადასხვა წყაროების თანახმად, ვეშაპი 80-დან 90 წლამდე ცოცხლობს. მე-20 საუკუნის დასაწყისიდან ლურჯი ვეშაპების რიცხვი უკონტროლო თევზაობის გამო სწრაფად შემცირდა. ვეშაპების ნელი, ბუნებრივი გამრავლება, ასევე მნიშვნელოვნად აფერხებს მათი პოპულაციის ზრდას.